უცხოეთის ამბები ევროპარლამენტის წევრი უკრაინის პრეზიდენტის წინააღმდეგ გამოძიებას დაწყებას ითხოვს. წვანთა პარტიის თანათავმჯდომარე ვიქტორ იანუკოვიჩის მთავრობას ევროპის ჩემპიონატისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად დახარჯვაში ადანაშაულებს და ამასთანავე აცხადებს, რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ციხეში უსამართლოდ ცხედან. რებეკა ჰამსამ რამდენიმე დღის წინ ხარკოვის საავადმყოფოში იულია ტიმოშენკო მოინახულა. We have to clarify. ნათელი უნდა მოეფინა შეკითხვას, თუ ვინ იხეირა მშენებლობით. მაგალითად, ხარკოვსა და კიევს შორის დამაკავშირებელი გზა კარგ მდგომარეობაში არ არის. საწავი და ინფრასტრუქტურისთვის გამოყოფილი თანხები. დღეს ყველას ყურადღება ევროპის ჩემპიონატზეა მიპყრობილი. უკრაინაში კი არადემოკრატიული პროცესები ვითარდება. სერგეი ლავროვი შეერთებულ შტატებს აკრიტიკებს სირიასთან დაკავშირებით რუსეთის პოზიციას არცვლის და ბაშარ ასადის წინააღმდეგ ქმედის ნამიჯების გადადგმას არაპირებს. მოსკოვის განცხადება სირიის ოპოზიცია რეჟიმის მხარდაჭერა დაღიქვავს. მეამბოხეები რუსეთს კონფლიქტის გაჭიანურებაში ადანაშაულებენ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს რუ ინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს. დევანდელ ახალ ამბებში შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის ვიქტორია ნულანდის განცხადება წავეკითხა. რუსეთი და ამერიკა ბაშარ ასადის შეცვლას და სირიის პოლიტიკური ტრანსფორმაციის გეგმას განიხილავენ, რაც სიმართლე არ არის. ასეთი დისკუსია არ ყოფილა და არ შეიძლება გაიმართოს. სირიის თემაზე სერგეი ლავროვი მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვას მოითხოვს და შეერთებულ შტატებს მოუწოდებს ასადის წინააღმდეგ ძალა არ გამოიყენოს. არ ვაპირებთ რეჟიმის ჩამოგდებას. მხარს არ დაუჭერთ გაეროს სამხრივ ქმედებებს და არც რომელიმე პოლიტიკურ ამბოხებას. ეს ჩვენი მეთოდი არ არის. იმედი მაქვს ამერიკა უშიშროების საბჭოს გვერდისავლით კიდევ ერთხელ არ იმოქმედებს. ლავროვის განცხადებას ეხმაურება სირიის ოპოზიცია. ნაციონალური საბჭოს წევრები რუსეთის პოლიტიკას აკრიტიკებენ. სამწუხაროდ რუსები სიტუაციას აუარესებენ, რაც სირიაში მსხვერპლის რაოდენობას ზრდის. იმედია მოსკოვი აზრს შეიცვლის და სირიის მოსახლეობის გვერდი დადგება. ამასობაში კი სირიაში სამოქალაქო ომი გრძელდება. გაეროს მისიის მეთაური საფრთხეების შესახებ საუბრობს. ბოლო ადრესში ძალადობის მასშტაბები გაიზარდა. ორივე მხარე ინტენსიურად განაგრძობს მოქმედებებს. ამის გამო ჩვენი მონიტორები რისკის ქვეშ არიან. აშკარად ჩანს, რომ მოლაპარაკებების სურვილი არც ერთ მხარეს აქვს. სირიაში 70-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანი დაიღუპა. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკებები დამასკოს არ მიმდინარეობს. უნგრელმა ფერმერმა უცნაური მოტოციკლეტი გამოიგონა. ხით და საქონლის რქით დამზადებული სატრანსპორტო საშუალება საათში 40 კილომეტრის სიჩქარით გადაადგილდება. ხის მოტოციკლეტი ფიატის ძრავაზე მუშაობს და მისაწყობას 2 წელი დასჭირდა. ფერმერი სერიულ წარმოებასაც გეგმავს, თითო მოტოციკლი 160 ევრო ეღირება. იდეა ველოსიპედის შექმნის შემდეგ გამიჩნდა. ხის მასალებით რამდენიმე ცალი ველოსიპედი შექმნი და შემდეგ ჩემთანაც უთხარი. რატომაც არ დაგავაკეთო მოტოციკლეტი? გამონაბოლქვის თავიდან ასაცილებლად მოტოციკლეტში კაუჩუკის მისადენი დავამონტაჟე. მოტოციკლის წლებიც კი ხისგან არის დამზადებული. კალიფორნიის სამხედრო ბაზაზე პირველი საზღვაო პილოტო საფრენი აპარატის გამოცდა წარმატებით დასრულდა. მისიის შესრულება X-47B-ს ავიამზიდიდან შეუძლია. უპილოტო თვითფრენავი უახლესი იარაღით არის აღჭურვილი და სწრაფი მანევრირებით გამოირჩევა. აპარატს ფრენა და ობიექტზე თავდასხმა 1500 საზღვაო მილის რადიუსში შეუძლია. ახალი უპილოტო აპარატი 15000 ფუტ სიმაღლეზე დაფრინავს.